მოგესალმებით. დღეს 5 შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. თქვენ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SKNews.gz-ზე. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენი გადაცემის თემას, სექტემბრიდან საქართველოში და ამავე დროს სამცხე-ჯავახეთში პირველად დაიწყება პაპილომა ვირუსზე საყოველთაო აცრები. ეს რა ვირუსია, როგორ უნდა დავიცვათ მისგან თავი და როგორია, ასე ვთქვათ, მისი გავრცელების გზები? დეტალებს ჩვენ გაგვაცნობს ახალციხის ჯანდაცვის ცენტრის ექიმი ეპიდემიოლოგი ლია ზედგინძე და საინტერესო რჩევებსაც მოგვცემს დარწმუნებული ვარ. მოგესალმებით, ქალბატონო ლია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში, რომ ავუხსნათ და განვუმარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის პაპილომა ვირუსი და რამდენად, ასე ვთქვათ, საფრთხეს წარმოადგენს იგი ჩვენი ორგანიზმისთვის? მოგესალმებით. Papilloma virusi, ეს არის სქესობრივი გზით დაავადებათა შორის ყველაზე გავრცელებული ინფექციური დაავადება, რომელიც აზიანებს კანსა და ლორწოვან გარს. განსაკუთრებით მას აქვს ტროპიზმი, ანუ მიდრეკილება საშუალო ზნოსყელი სამონფენი ლორწოვანის დაზიანებისაკენ. საყურადღებოა ის ფაქტი, რომ 10 შემთხვევიდან 1 შემთხვევა იწვევს მხოლოდ რაღაცა სერიოზული დაავადების გამო. ვითარებას დანარჩენი თვით განკურნების უნარით ხასიათდება. მაგრამ თუ ეს ერთი შემთხვევა გამოვლინდა, ის იწვევს ლორწოვანის დაზიანებას, ხდება უჯრედული კლასტების წარმოქმნა, რომელიც შემდგომში კიბოს წინარე და გენიტალური მეჭეჭის წინარე მდგომარეობას წარმოქმნის. კი ბატონო, ეს გენიტალური მეჭეჭიც რომ განვიმარტოთ რა? გენიტალური მეჭეჭი, ისევე როგორც კიბოს საშუალო ზნოსყელის კიბო, ორთავე არის საშუალო ზნოსყელის დაავადება, გამოწვეული უმეტესწილად სწორედ ეს ერთნაირად სახიფათო დასაწყისში ერთდროულად ერთნაირად ვითარდება, მაგრამ შემდგომში გამვითარება სხვანაირად პოვებს. ერთი დაავადება კიბოთ გარდა იქნება, მეორე მეჭეჭად ჩამოყალიბდება. კი ბატონო, ზოგადად მისი ასე ვთქვათ დაავადების გამომწვევი მიზეზები რა არის? პაპილომა ვირუსი, ეს არის დაავადების გამომწვევი, დაავადების გამომწვევი, რომლის მატარებელი არის პარტნიორი. ეს გადაცემა ხდება ძირითადად სქესობრივი გზით. დაავადებული პარტნიორი დიდ შემთხვევაში არ არის ინფორმირებული მას აქვს თუ არა ეს დაავადება, რადგანაც მას არავითარი სიმპტომები ამის შესახებ არ გააჩნია. სწორედ ამაში მიმდინარეობს ამ დაავადების სივერაგე, რომ შეიძლება ისე მივიდეს გარკვეულ სტადიამდე საშუალო ზნოსყელის კიბო, რომ ამის შესახებ პაციენტმა არაფერი არ იცოდეს. კი ბატონო, რისკ ჯგუფში საინტერესო ვინ არის? რაიმე ასე ვთქვათ, გასაკობრივი რისკები არის? გასაკობრივი ჯგუფი, როგორც ვთქვით, ის ასაკი 25 წლიდან აქტიური სქესობრივი ცხოვრებით, ვინც ცხოვრობს. ეს ასაკი შედის მის რისკს გუბში. გარდა ამისა, როგორც ვთქვით, 10 შემთხვევიდან 1 ჩამოყალიბდება დაავადებად და ეს 9 შემთხვევა იქნება ის საუკეთესო შემთხვევა, რომელსაც იმუნიტეტი აქვს ძლიერი და განიცდის დაავადება თვით განკურნებას იმ შემთხვევაში. და ეს ერთი შემთხვევა სუსტი იმუნიტეტის და არასწორი კვება და ცუდი საყოფაცხოვრებო პირობები, რა თქმა უნდა, სტრესი, ნერვიულობა განაპირობებს გამვითარებას. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ უსიმპტომოდ მიმდინარეობს ეს დაავადება და ფაქტობრივად ბოლოს იჩენს უკვე ბოლოს სტადიაზე თავს. იმისათვის, რომ თავი დავიცვათ, აი რა პრევენციული ღონისძიებები არსებობს და რა პრევენციულ ღონისძიებებს ატარებს სახელმწიფო? უმთავრესი პრევენცია სწორედ ეს არის ვაქცინაცია. ვაქცინაციას ვიწყებს სწორედ 10 წლის ასაკიდან, იმიტომ რომ მოვამზადოთ გოგონები სქესობრივი ცხოვრების დაწყებამდე, გამოუმუშავდეთ მათ იმუნიტეტი, რომ თუ შეხვდათ პაპილომა ვირუსი, მოახდინონ პაპილომა ვირუსის გაუნებელყოფა, ესე იგი იმუნიტეტი ქონდეთ მათ მყარი და აღარ გამითარდეს ეს დაავადება მათში. არსებობს პრევენციის მეორე გზაც. ეს არის მეორე სახის პრევენცია. თუ უკვე ვითარდება სიმსივნე, თუ უკვე მოხდა პროლიფერაცია, თუ უკვე მოხდა დაწყება ამ პროცესისა,
ადრეულ სტადიაში მოხდეს მისი გამოვლენა. Კი ბატონო. აი თქვენ ვაქცინაცია ახსენეთ და მე გადაცემის დასაწყისში ვთქვი, რომ სექტემბრიდან უკვე იწყება ჩვენს რეგიონში პირველად ესეთი სახის ვაქცინაციები. Უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, რა ხდება ამ კუთხით, რა ტიპის ვაქცინაციები ტარდება, ვისთვის იქნება ეს და რა მიზანს ემსახურება? აი დეტალებით. 10 წლიდან 12 წლის ყველა გოგონას ჩაუტარდება ვაქცინაცია. ეს ვაქცინაცია არის ორდოზიანი, პირველსა და მეორე ვაქცინაცია შორის 6-დან 1 წლამდე არის ვადა პირველი ვაქცინაციის შემდეგ მეორე ვაქცინაციას მოყვება დაახლოებით 6 თვის მერე შეიძლება 1 წელი დავახარმოთ. ეს სახელმწიფო პროგრამაა. სახელმწიფო პროგრამაში ჩაჯდა კი ბატონო 71 ქვეყანაში უკვე დანერგილია ეს ვაქცინაცია და წარმატებით ხორციელდება და ჩვენი ქვეყანაც მათ შორის იქნება, ვისაც ეროვნულ პროგრამაში ექნება ეს და ვისაც უკაცრავად დამაბეჭდა კანავეშავს. დიახ. Да, висац შემდგომში ეროვნული კალენდრის მიხედვით ჩაუტარდება თაცრა. კი ბატონო, და ეს ისევე როგორც აღნიშნეთ სამცხე-ჯავახეთში ჩვენს ქვეყანაშიც პირველად დაინერგა, ხო? აქამდე საერთო დაყოფილება. რა თქმა უნდა, ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს ქვეყანაში კალენდარში არ იყო, მაგრამ თბილისში და ბათუმი ახორციელებდა ამ აცრებს. კი ბატონო, უკვე სექტემბრიდან დაიწყება ეს აცრები სამცხე-ჯავახეთის რეგიონის მასშტაბით, ხო? მაგრამ წინასწარ რაიმე ასე ვთქვათ, მომსამზადებელი პროცედურები თუ ჩატარდა ტრენინგები, გადამზადდა ყველა ფიზიკური პირი, ყველა ის ადამიანი, ვისაც შეხება აქვს იმუნიზაციის პროცესთან, მოხდა დატრენინგება მათი და ყველა საქმის ყურშია და მზად არის ჩვენი ჯანდაცვა, რომ ეს პროგრამა წარმატებით განვითარდეს. აი მაგალითად, როდესაც დაიწყება უკვე ეს პროგრამა სექტემბრიდან, სოფლებში მაცხოვრებლებმა ვის უნდა მიმართონ და ჩამოვიდნენ რაიონის ცენტრში თუ როგორ უნდა ადგილზე როგორც ყველა აცრა ტარდება, ისე ჩატარდება ესაც რა. არაფერი განსხვავებული. დაიგეგმება, დაითვლება კონტინგენტი, დაიგეგმება აცრის დღე და იმას აკობრივ ჯგუფში, ვისაც ეკუთვნის ეს აცრა, თავის სოფლის ექიმი ჩაუტარებს. ადგილობრივების ინფორმირებაც ალბათ წინასწარ მოხდება, ხო? აცრების შესახებ თავის. აუცილებლად მოხდება. კი ბატონო, ძალიან კარგი. საინტერესოა კიდევ რამდენიმე სიტყვით რო ვისაუბროთ თვითონ პაპილომა ვირუსზე, დაავადებაზე, როგორ ხდება მისი ასე ვთქვა დიაგნოსტიკა, მკურნალობა და ჩვენთან რამდენად შესაძლებელი არის ამაზე მკურნალობა, თუნდაც ახალციხეში და თუნდაც რამდენად ეფექტური ასე ვთქვა მკურნალობის მეთოდები აქვს მე ჩვენს მედიცინას. პაპილომა ვირუსი, საერთოდ ვირუსული დაავადებები სამკურნალოდ რთულად ექვემდებარება კურნალობას. ამიტომ არის რომ ქვეყანა მაიღო კურსი უფრო პრევენციისკენ ვიდრე კურნალობის. ჯერ ფინანსური თვალსაზრისითაც პრევენცია გაცილებით იაფი უჯდება ქვეყანას ვიდრე მისი მკურნალობა. შესაბამისად მკურნალობა ისე როგორც B ჰეპატიტის მაგალითად, A ჰეპატიტის და ასე შემდეგ, ყველა ვირუსული ინფექციის მკურნალობა არის საკმაოდ ძვირადღირებული. სამწუხაროდ პაპილომა ვირუსზე მკურნალობა ესეთ როგორც მე ჰეპატიტის მკურნალობა არ არის ჯერ ისეთ სახელმწიფო პროგრამაში, მაგრამ ოჯახის ექიმთან ვიზიტი, სამაგეროდ სკრინინგი არის აბსოლუტურად ყველასთვის ხელმისაწვდომი და ეს სკრინინგი პაპ ტესტის ჩატარება მოეთხოვება ყველა ქალბატონს, არის ამისი საშუალება ყველგან ყველა რაიონში და ეს არის ძალიან კაი საშუალება იმისა, რომ დროულად მოხდეს გამოვლენა და დროულად დიაგნოსტირება, ძირითადად პაპ ტესტით ხდება, ხო? მისი ჩატარება ვიზუალური გასინჯვით, ვიზუალური დათვალიერებით და პაპ ტესტით. კი, ვიზუალური დათვალიერებით და პაპ ტესტით. და მკურნალობა უკვე როგორ ხდება? ანუ და მკურნალობა სპეციალისტის მიხედვით, თუ არის ახლა უკვე დაწყებული, თუ მეჭეჭი არის გენიტალური მოწვა და სხვა მეთოდებით, ქირურგიული მეთოდებით, გამორეცხვებით და ასე შემდეგ, თუ უკვე სივრცინური პროცესია დაწყებული, რა თქმა უნდა ქიმიოთერაპიაზე მიდის უკვე მკურნალობის პირველივე დღიდან პაციენტი.
Kibatona, es Chemiotherapie da ist schon der Nano Ramtenat sogar dazu wow Statistik oder Monatsämme bi Ramtenat Periode schon drauf wird das jetzt Simpsons Periode Dross Anu Tko sag mal was zu dir ist schon der Belli und da zu dem was schon der Belli am Chriv Anu Simps Sascholos noch Elis Simpsone Simpsone Tashoris mehutiert gesehen Aris Orientastormatis ist Monatsemebit, Orasiatasi Kali Daihuba am Diagnosis, Hertitz ist Gamma Lobashi, Esakmaut Didi Cipria, Noemis Miuhedavatrom Arsebobs, Screening Arsebobs, Helmisat Domoba, Kurnalobis zu Diagnostik ist, Mainz, Teba Mogwianebit, Stadias Diagnosis. Aber es ist Miss Kamorum, Musimptomus, Medinareopis Kamotia. Kebatana. Da, Chuentan Sakartolo Shiram denataris Gaurzelebulis, da war der Banum mit den Trumps auf Lösche mit Hotel. Sag Mot Gaurzelebulis, Sakartolo, Bad Shoris, Achla, Gavitarebul, Nepsitua, Setimonatze, Mebisch, Samamsat, Sakartolo Shits. Ach, schon, wie knapp ist Kamunagalisi. Da, aber der Sessaris, der Chemise, Zira, Thomas Deitz, auch, was auch, was auch, was auch, Kebatana, Chuentan, Tütmis, Oder schon hier gerade ziemlich drüber. Da Bolos ramten ihm also auf Quatsch. Ich war um ihn zu sehen. Da mir nimmst Kogonips und das ist ihnen wenn sie riskt. Schere in der Tasche. Braucht ist es ja sag ja, die Zelle und die Teenager Uli sag ja. Roma mas akshe es war neidi mit Goma und da Halgas das war neidi Muproba und das war neidi Darzbune ba und da am Sakmeshi Marto Jan das war Namdula Therapies gachteba am Sakmeshi Ziele Platz Kolon der Chartos, Zalien Mischnalovania, Tkönig Chartulobats, Olis Chartulobats, Mschoblis Chartulobats, Ojachiseki Mischartulobats. Da, ich kann da mit Hasus, Kitraut Polosan, Amchri, Reimjagd, Obebs, Tugegma, Janda, Twissam, Sachen, und das Chef heute Rekta, Session, der Tunskola, Stand, Lexia saubre, Buklet, Epida, Seschemtek, Albert Skolat, da jetzt geben wir Mannam, da jetzt geben wir mehrere Kanatle, bis am Ministro Danatz, am Skavsi, Nabije, bis Katma, am Gutchit. Dann ist er topliert, macht er auch, was sagt er, dann, was er bis das Rebass hat. Didi meint, Lobat, Armut, aber es geht so, dass Kalvat und Lia, Trans Smanas hat er mal oder was Show, auch seine Trop ab, ich glaube, wir sind sauber, die da, wenn ich hatte, Samis, Birta Piratisch, sein Ressort, Show, wie man gut Vakzinatsi shesakheb ko saubrat, srebi shesakheb romelis uko septembriden daiqveba, Kabotoni Lia Zetkinidze, romelis Khatsikhis chandatsvis tsentris ekhimi epidemiologia, madloba, zarmatebebs gisurobt da damshvitobebi chvens smenal sadamaqurobas, chven momoval khut shabat chavxtobit ertmanets jamrtelobas gisurobt nakhomtis.